და მე ვკითხო მამასაც ჩემსა და სხვა ნუგეშინის სემელი მოგივლინოს თქვენ, რათა თქვენთანა დაადგრეს უკუნისამდე. ანუ როგორც კი შენ ღვთისნებები, ქრისტესნებების აღსრულებელი იქნები, უკვე განკაცებული ღმერთის მეოხებით შენში შემოდის სულიწმინდა ღმერთი, აი ცოცხალი წყალი, რაზეც სამარიტელ დედაკაცს ეუნება. ის რასაც ეუნება სამარიტელ დედაკაცს, ყოფილი აქ ხსნის ეს როგორ მოხდება? ქრისტესნებების, ანუ ქრისტეს ერთგულებით, მისი ნების მიხედვით ცხოვრებით და შემდეგ სულიწმინდა ღმერთი, რომელიც საღვთო ენერგიით შემოდის ჩვენში და ეს არის ყველაზე მთავარი სათხოვარი, იმიტომ რომ ჩვენ ამით ხვდებით ის, რადაც ღმერთმა ჩაგვიფიქრა და ამიტომ ამას ვევედრებით და სულიწმინდა ღმერთი მოდის და დაადგრეს უკუნისამდე. უკუნისამდე მარადისობას ნიშნავს. ანუ დაადგრეს უკუნისამდე ნიშნავს იმას კი არა, რომ შემოვიდა ჩემში და გაგზელდა დღესაც არის, ხვალეც არის, ზეგაც არის, მაზეც არის და სულ იქნება. ესე მარტივად კი არ უნდა გავიკოთ, არამედ შემოდის ჩემში მარადისობით შემოდის. მარადისობა სხვა ტიპის ყოფიერებაა. მარადისობა არ არის დღეს, ხვალ, ზეგ, მაზეկ, ამის შემდეგ იმისი კი 1000 წლის მერე, მილიონი წლის მერე, ეს არ არის მარადისობა. მარადისობა არის სხვა ტიპის ყოფიერება, რომელიც უკვე შემოდის ჩემში და აი ამას ნიშნავს, როცა ვამბობთ ხოლმე ადამიანმა თუ ქრისტიანია, უნდა განიცადოს ღმერთი საკუთარ თავში, ეს ნიშნავს, რომ მან უნდა განიცადოს ღმერთი როგორც სიცოცხლე, ოღონდ ეს სიცოცხლე არის სხვა სიცოცხლე. და როგორც კი ადამიანი ამას განიცდის, მისთვის მთავრდება სიკვდილი. იმიტომ ის აღარასოდეს მოკვდება, არამედ გარდაიცვლება სიკვდილისაგან სიცოცხლეში, ანუ მეტად და მეტად გადავა სიცოცხლეში, რომელიც არის ღმერთი. ამას ნიშნავს უკუნისამდე დაადგრეს და არა, ვთქვათ, რაღაც დროში გამცობილი მარტივი გაგება არ აქვს ამას. და კვლავ აგზელებს, რომ ეს სული, რომელიც ნუგეშინის ცემლად იწოდება, აქ ესეც საინტერესოა. ეს ნუგეშინის ცემულობა, რას ნიშნავს ნუგეშინის ცემულობა? რომ ჩვენ ხო აქ განსასწრებლებში ვართ, ხო სულ გვიჭირს და სული, რომელიც მარადისობას მაძლევს, ამავე დროს ნუგეშინის ცემელიც არის, ნუგეშსაც მაძლევს. ანუ ამ მიწიერ ცხოვრებას მიტყბობს, ამიტომ ვამბობ ტკბილი ესო, მიტყბობს, მაბედნიერებს აქვე, ხორჩი მყოფობის დროს, განსასწრებლების ჟამს, ამასოფლის სულთან, ეშმაკთან, საკუთარ დაცემულ ბუნებასთან ბრძოლის ჟამს, უსამართლობის ჟამს, ტკივილის ჟამს, ავადმყოფობის ჟამს, გარდაცვალების ჟამს, ყოველთვის მანუგეშებს, იმიტომ რომ ის ჩემთან არის და მას ნუგეშინის ცემელი ქვია. ანუ აქაც ამ ცხოვრებაშიც ნუგეშს მაძლევს, ეს ნუგეშის სიხარულსაც უკავშირდება, ამიტომ ამბობს პავლე მოციქული მარადის გიხარობდნენ და რა თქმა უნდა იგი მარადულ სიცოცხლესაც განმაცდევინებს.